მე ვარაბაზოვი მიხეილი, ვაწარმოებ ეტლებს და ვაკეთებ ეტლების რესტავრაციას. წელს და 12 აგვისტოს, ნუ ობედურის შემთხვევა იყო სიმაღლიდან ვარდნა შემთხვევითი რა. და მე ვიღე ხერხემლის მ11-მ12 მალების კომპრესორული მოტეხილობა მოკლედ რა და წერსქვევით გავხდი პარალიზებული. იმის შემდეგ მე ჩამეტარდა ქირურგი ოპერაციები. ხო და რაღაც გარკვეული პერიოდის მერე იყო ესეთ სიტუაცია, რომ მე ვიყავი უბინავთ რა, სახლი არ მქონდა ესეთ და სახელმწიფო მეზრუნაჩემზე და გამომიყვანეს პანსიონატში. დროთა განმავლობაში ამას სანამ შეეგუები, სანამ ცხოვრებას თავიდან დაიწყებ, ცოტა კიდე ძალიან რთული გასავლელია ახლა ეს, რა თქმა უნდა და ну მე მაქსიმალურად როგორც გითხრათ ბავშვობიდანვე მუშაობდი 12 წლიდან პროფილაქტიკაში მუშაობდი გეოლოგებში დამხმარე მუშაკად და ცხოვრებასთან ადაპტირებული ვიყავი რა დამოკიდა ცხოვრებას მუშაობლი ვიყავი მე თვითონ გარკვეული პერიოდი დამჭირდა 2010-დან 2012-დან აი ზუსტად არ მახსოვს რა უკვე დავიწყე ფიქრი იმაზე რომ რაღაცა დამოუკიდებლად რაღაც ჩემს შემოსავალი მქონოდა რა. ამიტომ ვიფიქრე რომ ესე იქნება რამე ხელობა ჩემი პროფესიით, რამე გამეკეთებინა რა და უკვე მე ვიყავი ამიტომ შევკეთებელი, ბანკანის ხელოსანი ვიყავი. ყველაფერი ეს დამეხმარა იმაში რომ გადაუწყობილი ვიყავი ეტლის საწყობაზე. ხო ეტლსაც აქვს თავისი მექანიზმი, რომელსაც ჭირდება მაგალითად სამხედრო სამუშაო ჭირდება ეც, ჭირდება გადაკეთვა სავალი ნაწილის ღერძის შეკეთება დაუშვათ პაჩევნიკები რაც არის და იმის შეცვლა, დისკის გაკეთება ჭირდება, საბურავის შეცვლა ჭირდება დისკზე. ელექტროძრავის გაკეთებას ჭირდება, არის ელექტროძრავები, რომელსაც მე მუშაობ მაგალითად ელექტროეტლებზე. ძველი ეტლებს ვიბარებდი მაგალითად, ან დავდიოდი ჯართებში, ან მაგალითად ვანძებდი ძველი სამოთყოფები ჩამოწერილი ეტლებს. ვთქვათ, ვიყიდე 10 ეტლი, ხო? ჯართიდან დავუშვათ, ან სადმე, ან ვიღაცა მომცა, ხო? იმ 10 ეტლიდან ვახარისხებ მე და გამომყავს დავუშვათ ორი კარგი ეტლი, კარგი ხარისხის, უმაღლესი ხარისხის. ნაწილები ერთიდან ხსნი, მეორეზე ვაყენებ, მეორედან ხსნი, ვთქვათ, მესამეზე ვაყენებ. თუ არა და გადავაკეთებ მე თვითონ ჩემი ავტოგენის აპარატი, სვარგის აპარატი რაც ამაქი არ არის, მე ვადუღებ ერთმანეთზე და ვაძლევ ისეთ ფორმას როგორც უნდა იყოს. მაგალითად არის მოდის ადამიანი რომელიც არის დაახლოებით 200 კილო და იმის სომეტლი არ იყიდება ჩვენთან, ფაქტიურად გამურიცხულია, რომ ისე არ არის მის არ მენახია. და ვერ გამოდის სახლიდან იძულებულია რომ სახში იჯდეს, იმიტომ ეტლი არა აქვს და მე ვუწყობ ისეთ ეც მასიურს გამძლეს რომელიც არ იმტრევა და სარგებლობს, გამოდის გარეთ ქუჩაში, ჩვეულებრივ არის უკვე რა ადაპტირდება ესეც. ვეხმარები ისეთ ხალხსაც, ვისაც მაგათად ეტთან ვერ ადაპტირდება. რა ეს უწყობ თავის ზომაზე, აი მორგებულად რომ ისარგებლოს დაუშვათ და იმოძრაოს თავისუფლად, აი მანქანაშიც ჩადოს ეტლი. რა აი ადაპტირდება, არის კონდეს რა ნორმალურად რომ აი თვითონ თავი გზნოს კომფორტულად. საკუთარ თავზე მე რაც გამოვიარე და გამოსადე, არ მინდა რომ სხვამ გაიაროს. თავარ ის არის რომ და მონდომებით უნდა გულით უნდა გააკეთო ეს საქმე, ეს არ არის მაგალითად იმის გულისთვის გააკეთო რომ აი შენ თანხა მიიღო. კი რა თქმა უნდა შენი ღირებულება უნდა მიიღო, მაგრამ გააკეთო ესე რომ მაკოფილი დაგჭეს ყველა. გულით რომ ჩათვალო შენთვის აკეთებ ეს რა. არის ცხოვრება ტრამვის წინ და ტრამვის მერე, ხო? ცხოვრება ტრამვით არ თავდება, შეგიძლია ცხოვრება დაიწყო ესე 0 და მე რო ჩამოვედი მანქანას გეთხარეთ ტრამ სამოთხოვო და რო გამოვიწერე მე მქონდა ერთადერთი მარტო ტელეფონის კარტა, სხვა არაფერი. არც ტელეფონიც არ მქონდა საერთოდ. Ну ისე დონეზე ვიყავ, ჩემი ყველაფერი გავყიდე რაც ამ მქონდა. ცოტა ახლა ჩემი მას გაიგებს, მაქსიმალურად მოიწევ, აი მოუწოდებ, რომ დაიწყო ცხოვრება სულ 0-დან. არავის არაფერი არ მოსულია, ყველა ვისაც საერთოდ ჩემნარი მდგომარეობიდან არის და ზოგი მაგალითად ფიზიკურ სპორტს გაყვა, პარასპორტს გაყვა და წარმატებებს მიაღწია. ზოგმა ის დავის რაღაცას მოკიდა ხელი ხელთ საქმე გააკეთა და ზოგმა ახლა მე ჩემი ეს არის რაც მე ვიცოდი და ჩემი ნიჭაც არის სვარკა და თქვათ ხელობა ხო ეტლებისა და ვისაც რამე იქნება თქვათ რაღაცა გამოსავალს ყოველთვის გამოძებნი რა რაღაც ხელ საქმე დაკავდები ისა შეგიძლია რაც შეგიძლია იმას გააკეთებ და ემეთ და მე დღეს შემდგარი ადამიანსა ვარ და ხა ცოტა არ გამიგოდა ძალიან ბევრსაც ჯობი ვარ ჩემი საქმიანობით. Ну, ჩემი შემართებით ვიძახი რა. კიდე ვაპირებ ჩემი წარმოების გაფართოებას ხო ეს ერთი, მინდა რომ საწარმოს შევქნა, რა თქმა უნდა და მინდა სამედიცინო კუთხით სხვადასხვა რაღაცები გავაკეთო რა მოკლედ. Ну, ჩემი სფერო გავაფართოვო და უფრო მე მინდა კიდე ერთი დავამატო, რომ მე მინდა რომ ხელმისაწვდომი გარემო გავხადო, ჩემნაირი ვინც ჩემსავით არის და პეტრიც სარგებლოს იმათვისაც, ჩემი შეძლებს და გوارად რა.